60 კვადრატული მეტრი სახს არ ჭირდება სამშენებლო ნებართვა. ვიმეორებ კიდევ ერთხელ, თუ არის თქვენი სახლი 60 კვადრატული პირველი კლასის შენობა, პირველი კლასის, მაგ შემთხვევაში არ ჭირდება. შეიძლება იყოს 60 კვადრატული და სახლი იყოს მეოთხე კლასის, ან მესამე კლასის, მაგრამ პირველი კლასის შემთხვევაში არ ჭირდება და რას ნიშნავს ახლა ეს პირველი კლასი? ზოგადად სახლების და ნაშენობა ნაგებობების ხუთი კლასი არსებობს: პირველი, მეორე, მესამე, მეოთხე, მეხუთე. პირველი კლასის შენობები, ეს არის ნაკლები საფრთხეშემცველი ან საერთოდ საფრთხის არ მქონე შენობა ნაგებობები, ან დროებითი ნაგებობები. საცხოვრებელი სახლის პირობებში, თქვი მე და ვიმეორებ, რომ ეს არის მთლიანი სახლის კვადრატულობა, გარე პერიმეტრი 60 კვადრატი. მიწის სიღრმეში, ფუნდამენტის ზედაპირიდან სიღრმეში 12 არ უნდა აღემატებოდეს, სიმაღლე 15 არ უნდა აღემატებოდეს მიწის ზედაპირიდან სახურავის ბოლო წერტილამდე. ამ შემთხვევაში და არ უნდა იყოს მრავალფუნქციური, მრავალფუნქციურში ან გულისხმობს რაღაცა კომერციული პარკი და ასე შემდეგ. უნდა იყოს ერთი ინდივიდუალური საცხოვრებელი სახლი, საკუთარ ნაკვეთზე, გაფორმებული ნაკვეთზე, რა თქმა უნდა. მე ვთქვი, რომ არ გჭირდება ჩვენ სამშენებლო ნებართვა, არ გჭირდება პროექტი, რაც არის მთავრობის დადგენილება, რასაც იზიარებენ მუნიციპალიტეტები და არქიტექტურის სამსახურები მთელი საქართველოს მასშტაბით, თუმცა მთავრობა მათ უტოვებს ცვლილებების შეტანის უფლებას, დამატებით ცვლილებების, თუმცა ერთ-ერთში იზიარებენ ამას მუნიციპალიტეტები, თითქმის ყველას კარგად ცნობილი. თბილისის შემთხვევაში განსაკუთრებული ის არის, რომ შეიძლება ესკიზური ნახაზი მოითხოვოს მხოლოდ თბილისმა, მაგრამ ჩავნათვალში არა აქვს, ზუსტად მითითებული აქვს ფოტომონტაჟი, ფოტოსურათი ცალკე და ფოტომონტაჟი ცალკე, მიწის ფოტოსურათი დაგვირდება და მიწაზე არსებული ასაშენებელი სახლის მონტაჟი, რაც ფოტოშოპით კეთდება, 15 წუთში გააკეთებთ, თუ თქვენები რაკეთებთ ნებისმიერ კომპიუტერ მომსახურების ცენტრში შეგიძლიათ გააკეთებიან. აჩეღება პროექტის შემთხვევაში, რომ დაგჭირდეთ პროექტი, პირველში გეოლოგიური დასკვნა დაგჭირდებათ ნიადაგზე, მიწაზე ნაკვეთის. ამის შემდგომ არქიტექტორი დაგჭირდებათ, არქიტექტორ კონსტრუქტორი, კონსტრუქციული ნახაზი, ან შეიძლება თვითონ არქიტექტორიც იყოს კონსტრუქტორი და ერთდროულად იმუშაოს, მაგრამ ეს მოითხოვს დროს, მოითხოვს ხარჯებს. თვითონ პერიოდი დაჭირდება არქიტექტორს ამისთვის მოსამზადებელი, ჩამონათვალი მასალების, ძალიან ბევრი რაღაც ჭირდება პროექტს ზოგადად. ამას ჭირდება გენგეგმა, ნახაზის გენგეგმა, ადგილი ტერიტორიის, სადაც განაშენიანება უნდა გაკეთდეს თქვენ ნაკვეთზე, რა დონეზე. რაც შეეხება მიწათსაგებლობის დოკუმენტი, ეს ყველა შემთხვევაში დაგჭირდება, მას ჰქვია გაპი, საკუთარი მიწათ მიწის გამოყენების დოკუმენტი არის მიწათსაგებლობის, ეს აუცილებლად დაგჭირდება, ჩავნათვალშიც აქვს ეს მერიას. განსხვავება ის არის შეთანხმებასა და ნებართვას შორის, რომ შეთანხმების შემთხვევაში ჩვენ ვატყობინებთ მერიას, რომ ვაპირებ ამ სახლის აშენებას არქიტექტურის სამსახურს, რომ ეს სახლი უკანონო დარჩა გეთვალოს და შემდგომ დავარეგისტროთ საჯარო რეესტრში, რომ ვიდგას ნაკვეთზე ასეთი ასეთი ტიპის სახლი, მხოლოდ აზომითი ნახაზის მეშვეობით, რაც მაქსიმალურად 150 ლარის ხარჯებში ჯდება. განსხვავება პროექტსა და ამ ყველაფერს შორის, ერთი თვე მინიმალური დრო არის, რაც არქიტექტორს კონსულტანტს დაჭირდება დროის გაწევის გარეშე ეს პროექტი რომ დაგემზადონ, მერიაში ამის დამტკიცება ცალკე დრო ჭირდება, შესწავლა ჭირდება, შეიძლება დაგიხარვეს ერთხელ, მეორე დათვირთვა კიდევ დროის გაწევა და შეიძლება ეს ყველაფერი 6 თვეს გაცდეს, შეიძლება 1 წლამდეც მივიდეს. ამიტომ თუ გინდათ სტრაფად აშენება, თუ გინდათ დროის დაზოგვა, თუ გინდათ ფულის დაზოგვა და ამ პარამეტრებში სახლის აშენება, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ამ ჩემ ნათქვამს უსმენს მთავრობას, მერიას, არქიტექტურის სამსახურებს და შეუძლიათ მიპასუხონ. ვცდები, ვატყობინ მის თუ არა. ამ შემთხვევაში გიმეორებ კიდევ ერთხელ, რომ 60 კვადრატულამდე სახლის მშენებლობისთვის არ გჭირდებათ სამშენებლო ნებართვა, ასე ვთქვათ პროექტის ნებართვა. ჭირდება უბრალო შეთანხმება და ამ შეთანხმების ჩამონათვალი მერიას, თბილისის მერიას იდეალურად აქვს.
თავის საიტზე ტასჯიზე, არქიტექტურის სამსახურის საიტზე, სადაც აქტიურად წერია, რომ ჭირდებათ ფოტოსურათი, ფოტომონტაჟი, საკატასტროფოები, მიწის ამონაწერი რეესტრიდან, თუ თქვენ გეკუთვნით მიწის ნაკვეთის მისამართი და მიწათსარგებლობის დოკუმენტი. მეტი არაფერი არ დაგჭირდებათ. როგორც კი აპირთავთ თქვენ ამ ყველაფერს, 5 დღეში უნდა მოგწეროთ მერიამ, 5 დღეში თუ არ მოგწერათ, ამ შემთხვევაში შეგიძლიათ დაიწყოთ მშენებლობა, ააშენოთ, დაასრულოთ და როცა დაასრულოთ ამ მშენებლობას, ისევ აპირთავთ უკვე დასრულებულისას, შემდგომ წახვალთ რეესტრში და არეგისტრირებ და ჩათვალეთ სახლი გეკნებათ კანონიერად აშენებული. ეს არის 60 კვადრატული სახლი. ახლა აქ არის ბევრი განხილვა, ბევრი გამოხმაურება მოყვა იმას, რომ არ შეიძლება ხალხის მოთხრობა, მე მქონდა იგივე სიტუაცია. ის რა სიტუაცია ქონდა, ეს დამოკიდებულია პროექტის პარამეტრებზე, შეიძლება 1 მეტრი გავცდით ფუნდამენტის პარამეტრს, შეიძლება გარე პერიმეტრს გავცდით, შეიძლება აივანი, ტერასა, რაღაცა მივაშენეთ და ამ პირველი კლასიდან უკვე მეორე კლასში გადავედით, ან მესამე კლასის შენობაში. შენობის პროექტზე იყვე ითხოვენ პროექტს. ასევე შეიძლება სახლი იყოს არქიტექტურული ჭრილის ფარგლებში, რაც არის ქალაქის იერსახე, სადაც აუცილებლად მოითხოვება პროექტის გაკეთება, ან მინიმალურ დონეზე მოითხოვება პროექტის გაკეთება. შეიძლება ისტორიული მემკვიდრეობის ძეგლების ტერიტორია იყოს, აქვე კულტურის სამინისტრო ერთვება, იქიდან გჭირდება ნებართვა, მარტო მერია ვერ გადაწყვიტავს. შეიძლება აეროპორტის მიმდებარე ტერიტორია იყოს, აქვე აეროპორტის ადმინისტრაცია ერთვება, რომ დასაშვები არის თუ არა იმ ზონაში მშენებლობა, ცალკე იქიდან ნებართვა არის. შეიძლება ენერგოგადამცემი ხაზები იყოს და ენერგოკომპანია მოხდება, შეიძლება მიწისქვეშა არხები იყოს. ეს უკვე სხვადასხვა თემები არის, მაგრამ მიწათსარგებლობის დოკუმენტი როცა გეკითხებათ, იქ ყველაფერი იქნება განსაზღვრული, რისი აშენება შეგიძლიათ, რა დონეზე შეგიძლიათ და რანაირად შეგიძლიათ და ამ ყველაფერზე არ ენერგიულობთ. ამიტომ პირველ შემთხვევაში პირველი ნაბიჯი ის არის, სანამ არქიტექტორს მივადგებით, სანამ სხვა რამეებს დავიწყებთ, ავიღოთ მიწათსარგებლობის დოკუმენტი, ჩამონათვალი გვექნება ჩვენი მიწის გამოყენების შესაძლებლობები და ამის მიხედვით მარტივად შეძლებთ 60 კვადრატული სახლის ეშინებას. თუ მეტ შესაძლებლობას გაძლევთ თქვენი ნაკვეთი, კი ბატონო, მეტი ააშენეთ, მეტი გააკეთეთ, თუმცა ამისთვის არ დახარჯოთ არც ბევრი ფული, არც ბევრი დრო და არც ენერგია.